დილა გათენებულიყო. ნელ-ნელა სოფელიც იღვიძებდა. სოფლის შარაგზას დილაუთენია ერთი თვალხილული კაცი მიუყვებოდა. ორი მარჩილი ეგულებოდა ჯიბეში და უდარდელად მიაბიჯებდა. გზაზე ერთი უსინათლო და უწინამძღვრო გლახაკი შემოეყარა. ჯოხის ცეცებით აგნებდა გზას ზერა დაკარგული გლახაკი. თვალხილულმა შეათვალიერა უსინათლო და გაიფიქრა. აბა ერთი გამოსცადო ბრმა ესე, როგორი ადამიანიაო. წავიდა მის პირისპირ გზაზე და ზედ შეეტაკა გლახაკს. დაიძახა თვალხილულმა. ვინ დამეჯახა საცოდავ ბრმასა, რომელსაც წინამძღვარიც არ ამყავს და ძლიერ დამარეტიანე. ღვთისა არა გეშინია ასე რომ მოიქეციო. მან ბრმამ უთხრა, მეც ბრმა ვარ და ჯოხით დავდივარ, შემთხვევით დაგეჯახე და ნუ გამიბრაზდებიო. დასხდნენ ერთად და დაიწყეს ტკბილი საუბარი. უთხრა თვალხილულმა ბრმას, მე ნათხოვნი 20-ოდე მარჩილი მაქვს და არ ვიცი რომელი წმიდა ვეცხლია და რომელი არაო. ბრმა მან უთხრა, სანამ დავბრმავდებოდი ვერცხლის მუშა ვიყავი, მე ვჭრიდი და ვაკეთებდი ვერცხლებს. ხელითაც კი ვიცნობ რომელია ნამდვილი და რომელი ტყუდებიო. თუ გინდა მომე მარჩილები და ეხლავე გეტყვი ყველაფერს. ისცა თვალხილულმა ყველაფერი რაც ებადა და თან აკვირდება. აბა რა სიზამს ახლა ეს კაცი? უჩვენად შეახვია ბრმამ მარჩილების სარტყელში, ფრთხილად გაეპარა მოსაუბრეს, ხნულში ჩაწვა და გაინაბა. ცოტა ადროვა თვალხილულმა და მერე ძახილი დაუწყო. აბა რაქენი მეგობარო, სათხარ რა დაგვიანებო? ცოტა ხანში ვედრება დაუწყო. ნუ გამწირა უსინათლოს მრავალი ჭირითა და ვარამი ძლივს მიშოვნია, ჩემს სოდვაში ნუ ჩადგებიო. ბრმა ხმას არ იღებდა და იმალებოდა. სჯეროდა რომ მისი მოსაუბრეც ბრმა იყო და ვერ მიაგნებდა. თვალხილულმან ვედრება დაასრულა, აიღო ერთი ქვა და თქვა, ღმერთო, თუ კი იგი კაცი ამ მარჩილების წართმევას მიპირებს, პირდაპირ ფეხში მოხდეს ეს ქვაო. გაუშვა ქვა და პირდაპირ ფეხში მოხდა. ბრმამ ძლივს მოიწმინდა ტკივილი, ხმა არ ამოუღია და სხვა ადგილას გადაფოფხდა. ეგონა გავეპარებიო. აიღო მეორე უდიდესი ქვა და ევედრა ღმერთსა. მე უსინათლოსა ესოდენი ნასულ თქმი მომპარა, თუმცა ვემართლებოდე პირდაპირ ბეჭში მოხდეს ეს ქვაო. სტყორცნა და პირდაპირ ბეჭში მოარტყა ქვა. ბრმა მან იგიცა გაძლო და ხმა არ გასცა. ისევ სხვაგან გადაფოფხდა და ჩუმად დაწვა. მესამე ძალიან დიდი ქვა იყო თვალხილულმა და თქვა, ღმერთო ეს ქვა შუბში მოარტყი ქურცაო. შეშინდა ბრმა გაიფიქრა ორი სადაც დამიშინა მესროლა და მომარტყაო. ეხლა ეს რომ შუბში მომარტყას ხომ მოუკვდები და ეს ვეცხლი რაღაც დამჭირდება. დაიყვირა შეშინებულმა, ძმაო რას წუხ, უბრალოდ ვარჩევდი რომელია კარგი და რომელი ცუდიო. შენ კი რად მეჩხუბებიო? ვეღარ მოითმინა თვალხილულმა, გაცეცხლდა და მიუგო მოსაუბრეს. ბოროტი ადამიანი ხარ შენ. მე თვალხილულსა შენსა ბრმა ვეცხლს ამპარავო, იმიტომ რომ მეც ბრმა გეგონე და გეგონა გაიპარებოდიო. გონების თვალით სიბრმავე, ნამდვილ სიბრმავეზე უარესია. გონებით ბრმა სიბნელეში ცხოვრობს და მის გარშემო ყველა თავისნაირი უსინათლო და ბრმა ჰგონია.